ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ ადგილობრივ მოსახლეობას და პოლიტიკურ ოპოზიციას. ხელისუფლების ოპონენტები სახელფასო ბიუჯეტის ზრდას აპროტესტებენ მოქალაქეები კი სოფლებში. საგანმანათლებლო დაწესებულებების გახსნას და წყლისა და კანალიზაციის სისტემის მოწესრიგებას მოითხოვენ. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა ხელვაჩაურში დღეს დასრულდა. დოკუმენტი განსახილველად რამდენიმე დღეში უკვე საკრებულოს გადაეცემა. ბიუჯეტის განხილვას ლანა ძაძამი ესწრებოდა დეტალები მის რეპორტაჟში. ხმაური და აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის პირველადი ბიუჯეტის საჯარო განხილვას. მოსახლეობის მთავარი შენიშვნები სოფლებში წყლისა და კანალიზაციის სისტემის, ბაღებისა და სკოლების რეაბილიტაციას, გზების მოწესრიგებას უკავშირდებოდა. შეგიძლიათ მოვიდეთ ნახოთ, რა მდგომარეობაშია პატარა ბავშვები, მე დაწყებითებში ვარ. კედლები დაობებულია, დანესტიალებულია. ზა პრაქტიკულად შობელაშვილი, რომელიც მიყარა ჩამოსვლას და ორასკატორის ჯარები, რომ ბავშვები მივიდა სკოლაში. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის თემურ დუმბაძის თქმით, 205,586 ლარი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში არამიზნობრივად გაიწერა, რადგან მახინჯაურში ყოფილი კანტორის შენობა, რომლის რეაბილიტაციისთვისაც აღნიშნული თანხა უნდა დაიხარჯოს, ფინანსთა სამინისტროს ბალანსზეა. უმცირესობის წევრებმა შენიშვნა გამოთქვეს თანამშრომლების ხელფასის ზრდის გამოც. მოაკუთხა მუნიციპალიტეტს გადმოცემაზე, მიუხედავად ამისა ბიუჯეტში თანხა გათვალისწინებული მის რეაბილიტაციაზე. ბაღებების პრიორიტეტები არ არის სწორად გადანაწილებული. ნაციონალური მოძრაობის წევრი შენიშვნებს მოსახლეობის გაღიზიანება მოჰყვა. ადგილობრივებმა საკრებულოს ოპოზიციონერ წევრებს მათი მმართველობის დროს არსებული პრობლემების მოუგვარებლობის გამო პასუხი მოსთხოვეს. 224 კვადრატი დღესაც არ გაფორმებული. წინა წლებში კეთდებოდა, ისე ვიხარჯება თანხები. ნაკლებად ჩანს აღნიშნულ ბიუჯეტში, ანუ ეკონომიკის მასტიმულირებელი მიმართულებები და უფრო პრიორიტეტი გადატანილია ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებზე. ნადიმ ვარშანიძე მოსახლეობას მომავალ წელს აქტიურ მუშაობას დახვირდა. ტენდერებიდან დაგვჭირდა ეკონომიები და თავისთავად დავიწყებთ შევიტანთ ცვლილებას და პირველ რიგში განათლება, კულტურა, წყალი, გზები, ბავშვობაღები და ასე შემდეგ. ესაა მთავარი პრიორიტეტია. ყველა შენობა სახელმწიფოსია და ჩვენ სახელმწიფოს წარმოადგენთ. სიტყვიერი თანხმობა გვაქვს და მივიღებთ. 2015 წლის ბიუჯეტი წინა წლის პირველად ბიუჯეტთან შედარებით 100%-ითაა გაზრდილი და ჯამში 15,649,716 ლარს შეადგენს. ბიუჯეტის საკრებულოსთვის წარდგენა რამდენიმე დღეში იგეგმება. ნაციონალური მოძრაობის წევრები ბიუჯეტისათვის მხარდაჭერას არ აპირებენ.